პარტნიორების ძალადობა ქალებზე და ეს საკითხები ამ წარმოდგენილ ინიციატივით აუცილებლად მოგვარდება. ასევე პრობლემურია ის, რომ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა არ არსებობს, თქვა ესეთი ტიპის ინტენსიურ გადაკიდებაზე ყოფილი პარტნიორების მიმართ, როგორც არის მაგალითად სატელეფონო შეტყობინება, წერილები, მუქარი შემცველი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს შემოთავაზებული ეს ცვლილებები ნამდვილად ხელშეუწყობს მსგავსი ტიპის ძალადობის ფორმების აღმოფხვრას საქართველოში.